საქართველოს პრეზიდენტმა დღეს ანაკლიაში აკვაპარკი მინისტრებთან ერთად დაათვალიერა და განაცხადა, რომ მსგავსი ადგილები დასაქმების ახალ კერას წარმოადგენს. ოფიციალური ინფორმაციით, ახალ აკვაპარკს შესაძლებლობა აქვს ერთდროულად 800 ადამიანს მოემსახუროს. ანაკლიის აკვაპარკი კანადურმა კომპანიამ დააპროექტა და ის მთელს აღმოსავლეთ ევროპაში თავისი მასშტაბებითა და ატრაქციონებით ერთ-ერთი საუკეთესოა. თანამედროვე სისტემებით აკვაპარკში უსაფრთხოების მაქსიმალური ხარისხია დაცული. მშენებლობაზე 200-მდე ადამიანი იყო დასაქმებული, ხოლო ახლა 150 ადამიანი მუშაობს. იქიდან აო ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა ვისთვისა, ეს ხო უცხოელებისთვისა, ქართველებს რა? აბა კითხეთ ხალხსა, ქართველებს რა? ეს არის ამ ხალხისთვის, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს არის, ეს იყო ყველაზე გაუბედურებელი, ყველაზე უპერსპექტივო, ყველაზე შეშინებული, იმიტომ რომ იყო შესაშინებელი ძალიან ტერორის ქვეშ იყვნენ ადგილი საქართველოში 10 წლეულის განმავლობაში, ხო? ვიცხოვ, ვიმუშავს აქ რა, უცხოელები და უცხოპლანეტელები, ჯერ დამშვენებელი ძირითად ქართველებია და ჯერ მეორე ყველა პერსონალი ქართველია, ყველა სასტუმრო ადგილობრივი მაშინა. ასი მარტო აქ იმუშავებს. აქ იმუშავებს უამრავი ხალხი. და გარშემო აი როგორც კი გარშემო და გარშემო ქუჩები გაცოცხლა. ის ქუჩა საერთოდ იყო ხოლმე რაღაცა საოცრება და ქუჩა გახდა რა, მაღაზიები, კაფეები, რაღაცეები.